გამარჯობა, დიდება უკრაინას და უკრაინელ ხალხს. Დღეს ვარ კრიზის მენეჯერი. Tu crizisi არ გაქვთ გამოიწერეთ არხი, როგორც მენეჯერი დაალაიქეთ და როგორც ადამიანი უყურეთ და ჩვენ თქვენ როგორც გინდათ. Მე ვარ ცნობილი კრიზის მენეჯერი, crisis manageri, კი ვიცი რომ შეცდომით ვამბობ, უბრალოდ როგორც კრიზის მენეჯერი, კრიზის მენეჯერი, მინდა რომ თავიდანვე კრიზისი წარმოიშვას მაყურებელსა და ჩემს შორის. Ამ შემთხვევაში მაყურებლები ხართ თქვენ, ხოლო კრიზის მენეჯერი ვარ მე. თავიდან არასწორად მესმოდა კრიზის მენეჯერის მოვალეობანი და პირიქით კრიზის ქმნიდი ხოლმე. Დღეს უკვე ყველაფერში გათვითცნობიერებული ვარ და ვიქცევი ისე როგორც კარგი კრიზის მენეჯერი. Ჩემ ბიოგრაფიას კი მოგიყვებით, კრიზის მენეჯერმა კრიზისამდე უნდა იცოდეს კრიზისის დადგომის მომენტი, რათა თავიდანვე აღმოფხვრას კრიზისი, ხოლო თუ დადგა კრიზისი, ხო, უკვე მოთხნული გვაქვს პატრონი. Აი, კარგი კრიზის მენეჯერი ეგრევე მიხვდებოდა, რომ მე ბიოგრაფიის მოყოლას არ ვაპირებდი. Იყავით კარგი კრიზის მენეჯერები, ნუ დაელოდებით, რომ ვინმე თავის ბიოგრაფიას მოგიყვებათ, არანაირი ფოლდი, მხოლოდ რეიზი. Ეს წელი იქნება კარგი კირჩხიბებისათვის. Კრიზის მენეჯერი რა არის? Რეალურად პრობლემების მომგვარებელი, ხო? Გაჩნდა პრობლემა, დააწვინა და როგორც ავადმყოფი საწოლშივე მოტყნა. Არ მომწონს ზოგადად უცენზურო სიტყვებით ლაპარაკი, საუბარი და ვეცდები ამიერი და ნაწი რაფინირებული სიტყვები ვიხმარო. Ვიხმარო არა, ბოდიშით გამოვიყენო. გამოვიყენო არა, ვახსენო. Მე მგონია ეს შეჭობს. Თუმცა ყლეზი არ კიდიათ როგორ ვისაუბრებ, რაც უფრო უზრდელი ვიქნები თქვენი ზრდილობის თამასა უფრო ზევით აიწევს. Გადავიდეთ კითხვებზე. Როგორ ხდება კრიზისის შეფასება? Ну, პირველ რიგში, კრიზისი რას ნიშნავს, გეტყვით მაგას. Აი, ვიკიპედია გვეუბნება. Კრიზისი ყოფილა Crisis is a first person shooter video game series created by German developer Crytek. Კრიზისი არის ეტაპობრივი მენეჯმენტი. ერთგვარი უნდა დასაკითხები, რომ აღმოიფხვრას კრიზისი, უნდა გაიგო წარმომშობი მიზეზები, რათა მოხდეს კრიზისის ექსპოდირება. Ეს სიტყვა მე მოვიფიქრე, იმედია რამეს ნიშნავს. Აუცილებელია მოცემულობა მდგომარეობისგან განცალკევდეს ზმნები, მერება ერთმანეთში თუ დამეხმარებით კარგი იქნება, მე მგონი. Გავჭედე ბლიცკრიგი, ზამბარა, ჯიჯი, ჰადიდი, ჰაბიბი, მუღლაენ, იესენ, ჩინხელი, ჰაბიბი, მუღლაენ, გამაჩერი გეუბნები, თორემ სხვა სიმღერაზე გადავა, რა, რა, რასპუტინ, ლავეროსე, რა, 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 ქვინ. Grammarly is not easy. Ai reclamă, ce este ca ei. Ai sari crizisi. Anu, când ați mai știți aici na edgari crizisi, a care se bobs crizis din gamos și sori varianti, operator mă unda mi se bicio cavicineo, bătno, bicio ara, e bicio. Ce bătno? Pagătile de când ați Ramdeni, acus crizis manager schepasi. Ravid mau, mai este ti crizis manageri var, ai ვაფშე უპრობლემოდ განაცხადი რომ შევიტანო ტელეფონზე, განმადებაზე, იმენა დამიმტკიცებენ. აი ეს როგორი ხუმრობა იყო, იცი? ი დაგიმტკიცებენ. Crash-ი მყავს და მიუხედავად იმისა, რომ მისგანაც გრძნობ და ინტერესებას, ნაბიჯს ვერ დგამ წინ ამ პრობლემას, როგორ მომიგვარებ და რამდენად. Აცალე თავისით მოგვარდება. საუკეთესო შემთხვევაში ბავშვს შენ სახელს დაარქმევენ. Ისე ჯობია აცადო რომ გათხოვდეს, აი შენ ხო კარგი გინდა იმ გოგოსთვის. აცალე რომ გათხოვდეს, რადგან ეგეთი ქმარი ყავდეს რომ რომელიც ვერ ბედავს რაღაცებს, ხო? Და მეორე ვარიანტიც არის, რახან ვერ დგამ, ესე იგი იმ რანგის არ არის რა. Ну გამოჩნდება ვინმე და გადადგამ ნაბიჯს. Როგორ მოვაგვაროთ შაქრის დეფიციტის პრობლემა? Უნდა მოხდეს მარილის დენაციფიკაცია და განთავისუფლება. Მარილი რა არის? Მარილი არის ნატრიუმის ქლორიდი. Თუ მარილი განთავისუფლდება ნატრიუმის ქლორიდისგან, მაგის გარეშე მარილი არის ყველაზე რთული პრობლემა, რა მოგიგვარებია. Მე პრობლემებს არ გავუბრალებ. Მე ვცდილობ, თუ რამე პრობლემა მაქვს,
am probleme bis centrși movecțe. Da, davițu așa ceva de balansi. Am probleme bis ide, sunt probleme bis daim atebat zlieri probleme bis atelot scadet zonian da așa ceva de matematicoat al mochte bai seru ai usasrul peuri probleme am contes. Anu probleme bis magoare bara, tabaia centrși idcat. Soplioși beuri problema da rato aragon. Vei nu gol. Suma comunalul de internet i-a vergat amicții de cala care internet de usivar. A, logos crisis managerii mei că trebuie. Vei nu gol. Suma probleme zic da ce sas ahali problema tu ar mocnida da eset reze merim teritre problema solved problema appeared. Unsolved appeared. Ce mi mostavlia, batoni șota curțigidze, amaki adamiani, schatașoris, schatașoris, batoni șota curțigidze, hop, irveli, hop, otsapčota, pe nebidan, romelmas meorem și adgina probleme bischreli. Anu șota curțigidze, itlepa, ceni trois, mendeleva, tu, mendeleva, tu. Manager tan tu ghice davia. Ne zogadat arbetahme bi mazosro, amaci ibadeba ceșmariteba, amaci ibadeba crizisi. Ise ki, ce dau bi trogoral mi ce dau bi, me zant lieri mo ce dau bi, da, tabiru arta viziano, martom ce dau bi, da, ese va că te pot. Poate să tuli problema romelico. Am de nimic listin momihta ese ti problema, gwerdit damitga BMW, da, aketa gwerdit BMW, aketa gwerdit Mercedes, da, nu mașini, avi, pataravi, avi, oda pe zei, petke batri hasia tim condara, Romeo bneu nen us, metke, vin mesusti arbe gono metke, da, dan ce hmones, ubrune, da, eu, eu bune boti, da, anu, așa scrim, mi duc, da, mogret, aket mitgas BMW, aket Mercedes, da, mi uhti, da, e haundaro, șeve gibro, da, matra, esegi, mașini berbuca, odi, manca nepsi, da, e ha kiberco, da, mașini berbuca, odi, da, mașini delicate sa hedi, da, ai ce mi-a zis, ai BMW, o trida huti, polni automatica, ahali umbarebi, carboni, da, Mercedes, o cupe ormagi, airbagebi, huti cari, da, isa, dieselist dischebi, da? Hoda, metke e gri, aruna metke, da, da, tam ce mi-a zis, și ruame, oana, tonka ce uși, se va cuia. Tokyo Drift is Ririni, da? I wonder if you know how they live in Tokyo. If you see it and you mean it, then you know you have to go. Fast and Furious. Drift, drift, drift. Fast and Furious. Drift, drift, drift. Uțpatesc iteli cu iteli logorțari și ucrinșan zedam țuanii ai to, hoda. Es BMW da Mercedes mai mene adgiridan mohia ra da me gacherebuli var da tolme raxteba is gogorval droshebs ro iknes ek viqav ra am moqnet Rusetchi porn habis problemas rogor moagvare ar vici knian uko shimshilis problemas kide meti shimshili tu iqo uko tqnashi gadaizrdeba da, mere șoțilia tavi, ucurunda i halisa. Upulobis problema magda, rogor vipovo da mehmare. Ai, radgina puli. O, ai, puli rahana raga, ca se ghis huara mi araga, ca puli, aset coti șovra, țignebit aici tre, izcaule, arața și moi hodi, an mokme de bitun da iko, oela se șele baveri, cum ar fi rața se magari, am nu da muho, mai magari, Dilit cu colaze adriat, da, mai mult o egroșet sau lucru, asta e tot pulița mova, es, asta e tot seriosul data, cum robit, igiverat. Colaze tuli problema, ramo gigvarebia. Colaze tuli problema, ramo megvarebia, da, restaurant și vicavi, marto vicavi, da, ai hoari, se ti momente birova, ai dan, magari, nașa daina, da, șansi ara, ca și ran, daina, da, uvoltan. Vigați epte analist, mastan, șepare butan, da, se șemde, crea, mai e șansi, ara, ca crea, dar ce am șemt, hoa și mohta pe iri, kitan, marto, vigeki, nașa, ari, oda, vigați bici, iji, da, da, mi vedeam bici, da, oda, iseti, webazre, ro, ar ce pare buli, ca da, arta, tore, imena, mumpani, iko, e samas, e tectistis, pachete, da, wambo, tore, marto, ari, oda, am din mi bici, oda, cam, leves, temaș.
operatorul s-a obișnuit să am obținut o decalare de cât de pasuche. Video sincer că s-a trecut de la cupița de ce gătire, dar cam o să nu te video cât de bine, așeve texturi cât de bine, comentarii de săhita. Îi dăgiți atunci când vii, șemde că rapropesis.